გამარჯობათ, თქვენთან ერთად არის ანდრეი დერკაჩი ნამდვილი დროის პროექტით დეტალები, რომელიც მზად არის მისწვდეს მიუწვდომელს და მეცნიერების სამყაროში ყველა წვრილმანი შეისწავლოს. დღეს ნახავთ. Სრულყოფილება. დიუკის უნივერსიტეტში გრიპის საწინააღმდეგო უნივერსალურ ვაქცინაზე მუშაობენ. Ზღვარის გადალახვა. Რა შედეგის გამოწვევა შეუძლია ტეფლონის გაკაწრულ ზედაპირს? Сабавшо дро. Мецнеребма гансазгрос ту ра гавленас ахтенс зилис ганриги мозардис твинис ганвитаребаса да кцевазе. Асеве удардели сибере. Гавигебт ту ромели нивтиреба ехмареба даберебастан брдзолаши. Эпидемиологиис чрилши замтрис сезони кпирдеба ром мартиви ар икнеба. Экспертеби вараудобен ром амаши цвлс грипит шейтанс. Исеги ахла кидев упро мнишнелования мисган ყველა ხელმისაწვდომი საშუალებით დაცვა. Ერთ-ერთი ხერხია ვაქცინაცია, რომელიც ინფიცირებას თუ 100%-ით ვერ აგარიდებს, სულ მცირე დაავადების მიმდინარეობას არბილებს. მართალია ვაქცინაციის დონე მაღალი არ არის და მისდამი დაბალი ნდობა გრიპის ვირუსის ცვალებადობასთან არის დაკავშირებული. Дюкис университетис мецнеребис ჯგუფი грипис вирусис გავრცელების შეჩერებას ან სულ მცირე შენელებას ცდილობენ. Патогенис, რომელიც მხოლოდ აშშში ყოველწლიურად 12-დან 61000-მდე ადამიანის სიცოცხლეს იწირავს. Дюкис ვაქცინის ინსტიტუტი, რომელმაც 7-წლიანი კვლევებისთვის დაახლოებით 400 მილიონი დოლარი ფედერალური გრანტის სახით მიიღო, грипис საწინააღმდეგო უნივერსალური ვაქცინის შემუშავებაში საკვანძო ადგილს იკავებს. მისი შექმნა შესაძლოა კაცობრიობის ამ ვირუსთან ყოველწლიური უსა სრულო ბრძოლის გარდამტეხი მომენტი გახდეს. გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინა წარმოადგენს უფრო სრულყოფილ ვაქცინას, რომელსაც ერთხელ მიიღებ და არა ყოველწლიურად. ის უფრო ხანგრძლივი დროით იძლევა დაცვას, ან როგორც ჩვენ ვიმედოვნებთ, მთელი ცხოვრების განმავლობაში. დიუკში მსგავსი სამუშაოებისთვის შესანიშნავი გარემოა და მრავალი სპეციალისტია, რომელიც იკვლევს ამ ვირუსების დაავადების გამომწვევ მექანიზმებს. Имис гамо ром грипис საფრთხე არ ქრება, მეცნიერები ცდილობენ რომ მასთან ბრძოლა გადაიაზრონ. Арсабули ვაქცინა სრულყოფილი არ არის და მისი ეფექტურობა წელიწადში 40-დან 60%-მდე მერყეობს. Магра მიუხედავად იმისა, რომ грипის ვაქცინა თითქმის სრულ დაცვას შეიძლება ვერ უზრუნველყოფდეს, როგორც წითელას ან პოლიომიელიტის ვაქცინა, მეცნიერები грипის საწინააღმდეგო აცრის ყოველწლიურად გაკეთებას მაინცურჩევენ. დამტკიცებულია, რომ ვაქცინა უსაფრთხოა და საკმარის დაცვას უზრუნველყოფს, რათა ინფიცირების შემთხვევაშიც კი დაავადების ხანგრძლივობა ან სიმძიმე შემცირდეს. Бравали განსხვავებული მიდგომა არის, რომელსაც სხვადასხვა მეცნიერი უნივერსალური ვაქცინის შესაქმნელად იყენებს. Ჩვენი ვაქცინა ვირუსის შეღწევაზე პასუხის დროს იმუნური სისტემის ფოკუსირების შეცვლაზეა მიზან მიმართული. ვირუსს გარედან ცვალებადი ცირები აქვს. ჩვენ კი არსობრივად იმუნური სისტემის მოტყუებას ვცდილობთ, რათა სხვა გაცილებით უფრო მუდმივ ნაწილზე მოახდინოთ რეაგირება, რომლის შეცვლა ვირუსისთვის უფრო რთულია. ესე იგი, ვაქცინის დაცვას უფრო ხანგრძლივად იმოქმედებს. Ასე რომ, თუ ცილის ამ ორი სახეობის მიმართ იმუნურ პასუხს გამოვიწვევთ, მაშინ ვირუსით ინფიცირებას შევაჩერებთ. Манамდე კი გრიპის საწინააღმდეგო ყოველწლიური ვაქცინა სამეცნიერო ვარაუდზე არის დაფუძნებული იმის შესახებ, თუ რომელი შტამი იქნება გავრცელებული შემდგომ პერიოდში. აქედან მომდინარეობს ყოველწლიურად ახალი აცრის აუცილებლობა, რაც ასევე საზოგადოებისთვის მთლიანობაში შესაძლო დაცვის შემცირების ფაქტორია. ასევე უკანასკნელ როლს არასრულებს ანტივაქსერული მოძრაობა, რომელიც მეცნიერების მიმართ ნდობას აზიანებს. შედეგად აშშ-ის დაავადებათა კონტროლის და პროფილაქტიკის ცენტრის მონაცემებით ყველაფერმა ამან ის გამოიწვია, რომ ყოველწლიურად გრიპის აცრას იკეთებს ამერიკელი ბავშვების 63% და ზრდასრულთა 46%. მისიამ არტემის 1 გასულ კვირას მთვარეზე მაინც შეძლო გამგზავრება, მიუხედავად ყველა წინააღმდეგობისა, რომელსაც აწყდებოდა ბოლო თვეების განმავლობაში. ფლორიდაში ქარიშხლების და ზოგიერთი ტექნიკური გაუთვლელი წვრილმანის გამო 25-დღიანი მისიის დროს კოსმოსური ხომალდი ორიონი ჯერჯერობით ეკიპაჟის გარეშე მთვარეს შემოუფრენს და მის ზედაპირს 100 კილომეტრის მანძილზე მიუახლოვდება და დედამიწაზე 11 დეკემბერს დაბრუნდება. მომდევნო უკვე მართვადი ფრენისთვის მონაცემებს ამების აგროვების შემდეგ. ეს გაშვება ნასას ადამიანის მთვარეზე დაბრუნების დაგეგმილი მისიების პირველ რიგშია. ფრენისას ძრავის, საფეხურების, აღჭურვილობის, სიცოცხლის უზრუნველყოფის სისტემის მუშაობის მონაცემები აგროვდება. ხომალდის კაბინაში ასტრონავტის ნაცვლად ჯერჯერობით მანეკენები არიან. ასეულობით სენსორით აღჭურვილი მისიის მანძილზე აჩქარების, ვიბრაციის და გამოსხივების ასაღნიშნად. ორიონს ასევე სასარგებლო ტვირთიმი აქვს 10 თანამგზავრის და ბიოლოგიური ექსპერიმენტის სახით. ნასას უახლოეს გეგმებში მთვარეზე
Фарис программис адземети гашуеба укве монишнулия. Орицли шемдег миссия Артемис ормам Фарис орбитазе пирвели экипажи унда гайуанос. Холу кидев орицли шемдег Фаризе адамияни чамосхас. Шемдгоми гашуебе бидедамицис танам гзаурзе мудмиви самецниро базис мшенеблоба ситуалистинебс. Да мастан коммуникациас гегмавен ахали орбиталури садгурис гейтвейс мешуобит. Асеве ис момаолши ганихилеба рогорц Марсискен упро хангзлеви мртвади гашуебис цертили. Курис Хуан Бэби Чуэн Дайджестчи. Гасул Куэрас НАСА МИСИ УОХЛОСИ КОСМОСУРИ ТЕЛЕСКОПИС, ЧЕЙМС УЭБИС МИЕР ГАДАГЭБУЛИ СУРАТЭБИ ГАМУАКВАКНА. АПАРАТ МА НАТЭЛИ УДЗУЭЛЕСИ ГАЛАКТИК ЭБИ АГМУА ЧИНЯРОМ ЛЕБИТ МАНАМ ДЕ АДАМИЯНИС ТУАЛИСАГАН ДАПАРУЛИ ИГО. Эртерти мадгани савараудот самхарос цармашобис диди апеткебиш 350 миллиони цлис шемдег цармоикмна. Ту ахали галактикис шесахеб монацемеби дадастурдеба, ис кацобриобиствис цнобили ყველაზე ძველი галактика икнеба. Джеймс Уэббис агмочена моцмобс имас, ром варсклавеби гацилебит упро адре шейдзлеба цармокнелиқо, видре манамде миичнеода. Амстердамис университетис физикосебма лабораториул пиробебши шави хрулис аналогис шекмна моахерхес да Хокингис гамосхилобис хилва шецлес. Шави хрули свадасхва элементарули ნაწილაკების გამოსხივების პროცესი მოვლენათა ჰორიზონტის სიახლოვეს კვანტური ეფექტების გამო ჰიპოთეტურად ითვლებოდა. ატომების ერთგანზომილებიანი ჯაჭვის შექმნით მეცნიერები ელექტრონების ერთი მდგომარეობიდან მეორეში გადახტომის მოწმენი გახდნენ. ასეთი ნახტომის მოხდენის გამართვით ფიზიკოსებმა ამ ნაწილაკების განსაზღვრული თვისებების გაქრობას მიაღწიეს, რითაც ერთგვარი მოვლენათა ჰორიზონტის შექმნეს და მოდელირებული შავი ხვრელის ტემპერატურის მატება აღნიშნეს. კვლევრების თქმით, მომავალში მათი ცდები სამყაროს აღწერის ორ კონცეფციას შორის არსებობს Булит и неандагобебис гадалахуеши дайхмарепат. Пардобитобис саэрто теориеса да квантурс шорис. Британулма компаниям X-Ray Glass-мас смена дакуэйтэбулэбистуис технология цармуадгина ромелиц сашуэлэбэс адзлэбс цайгитхоз и срэсэц схуэби амбобэн. Шэмушаоба шэвсэбули реалобис да аудио транскрипциис технология зия дафудзнэбули. Лапарэкисэс мусаубри ситуаби сатуалис линзэбзэ агэнишнэба. Ромелиц шидам харэс экранс цармуадгэн. Апликация шэудзлэц хра эйнисэ амоцнэба. Саубрис чадзэри шэнэ хода гадахуэва. Апликация стуитават сатуалис чинури компания N-Realia цармуэбс. Да операциули системам холод Android-ის მქონე ტელეფონებზე იმუშაობს. სათვალე $400-ზე ოდნავ მეტი ღირს. ესპანეთში ბასკური კვლევითი ინსტიტუტი იტყობინება, რომ მისმა სპეციალისტებმა 2000-ზე მეტი ხნის ხელის ფორმის ბრინჯაოს ავგაროზზე წარწერის ნაწილობრივ ამოკითხვა შეძლეს. ავგაროზ, რომელიც შუახნების სასახლის მახლობლად გათხრებისას აღმოაჩინეს, გასულ წელს იურულეგის ხელი უწოდეს. ადრე მიიჩნეოდა, რომ ბასკონებმა რკინის საუკუნის ტომმა, რომელიც ესპანეთის თანამედროვე რეგიონ ნავარაში ცხოვრობდა და ეს ავგაროზი შექმნა, დამწერლობა მხოლოდ რომაელების მოსვლის შემდეგ აითვისა. კვლევრები მიიჩნევენ, რომ იურულეგის ხელი ბასკონური ენის ყველაზე ადრეული ცნობილი წერილობითი მოწმობა. ის ბასკურის წინამორბედია, რომელზედაც ჩრდილოეთ ესპანეთის და სამხრეთ-დასავლეთ საფრანგეთის ზოგ ნაწილში დღემდე საუბრობენ. ლინგვისტები ბასკების ენას ფსევდო იზოლირებულად მიიჩნევენ, რაც ნიშნავს იმას, რომ მას სხვა ენობრივ ჯგუფებში ცნობილი ფესვები არ გააჩნია. Дайсонის სახელობის ინოვაციების მიმართულებით პრესტიჟული ჯილდო პოლონელ სტუდენტებს მიენიჭა, რომლებაც ქრონიკული წყლულის შესახვევი ჭკვიანი ნედლეული შექმნეს. ვარშავის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის ასპირანტების სახვევი სახელწოდებით Smart Heal-ი ჭრილობის მდგომარეობას აკვირდება, რა დროსაც შეხორცებადი ქსოვილის მჟავიანობის მაჩვენებელს ზომავს და შეუძლია ინფექცია გამოავლინოს ჯერ კიდევ მანამდე, სანამ მას მოხსნიან. სახვევს წყალბადური მაჩვენებლის მონიტორი და ანტენა ორფიდი გააჩნია, რომელიც მონაცემებს მობილურ ტელეფონს გადასცემს. Საწყობის მოხსნის პროცედურა შეიძლება მტკივნეული იყოს და ახალი პათოგენის შეტანის რისკი ახლდეს. გამოგონების ავტორების მონაცემების მიხედვით მათ მოახერხეს სისტემის შემუშავება, რომელიც ამ სამედიცინო პროდუქტის მასიურ წარმოებას რამდენიმე ცენტის ღირებულებით უზრუნველყოფს. Гайрос шефесебит гасул куйрас дедамицис мосахлеобис раоденобам 8 миллиардс миагзия. Уканаскнел 100 წელიწადში უპრეცედენტო ზრდა სიცოცხლის ხანგრძლივობის ზრდით არის განპირობებული, რაც თავის მხრივ დაკავშირებულია მედიცინის კვების და პირადი ჰიგიენის გაუმჯობესებასთან, ასევე ზოგ ქვეყანაში შობადობის მდგრად დონესთან. ამასთან გაერო აღნიშნავს, მთლიანობაში მსოფლიოს უმეტეს ქვეყნებში მოსახლეობის რაოდენობის ზრდის შენელება შეინიშნება.
Тефлоним Шуэньери Недлеулия миссии Туисебебиден Гамом Динере. Маграм миссию Саптхоеба Арертхолда Энебула Эчпквеш. Зирите Децазугадо Обриви Джанртелобис Даргис Активиста Бисмир. Официалу Римонецемебит Черджеробит Саптхеш Шесахеб Сауробен Холод Тефлонис Дедметат Гацхеле Бистрос. Асеве миссии Армобис Срамец Тавис Дрозе Недлеулис Мирабис Херхис Срилеба Гамоицуя. Эртхолд Болуклеоши Тефлонис Афазе Нагацреби Шесахеб Сауробен. Шевица Дедгагор Куятураши и Длеба Гамоицуя Саме. Алексей Горбачев. Мицуи Сатинах, Дегот Эплонист, Апатит, Мис Ола Самзарелуши, Тумца, Исцвдеба. Небесмери Нагацри, Асет Тапазе, Эрт Мишнелованный сигнал Ундайхос, Миси Кадагда Бистро. Ее пора выбрасывать. Самзарелуши Сакуабисмо Самзадеблет, Эплонист, Апис Гамух, Энебисес, Притхила Дундавихот. Цдизм Срелобисес, Ромлис Шедегеби Гамуцема, Science of the Total Environment Чигамо Куэнда, Австралиелма Мецнеребма Гадацхуэдас Гайгот, Микро да Нанопластикис, Нацилак Эбис, Да Раудену Башейдлеба Гамуи Опадес, Да Зиянебул Тапазе Сакуабис Мумзадебисес. Может выделяться приготовки на поврежденной сковороде. Сакуабис Мумзадебис имитацисес Срулат Ахали Тапа, Кацветил Шевадарит. С теми, на которых есть потертости и царапины. Гайргором Эплонист Апис, Сири Дазиана Бисасацки, Шейдлеба Цхратазе Мети Пластик из Нацилаки Гамутави Супбес, Десаку Эптан Миси Потенциури Шехеба Гамуицус. Дамок иде булия, има зе ту рогор амзадеп, Мицуи Сацина Агдего Зедапирис Дафазе, Асеве Исту Рамденет Злиерарис Дагацрули. Апитен гамохопили микропластикис нацилак эбис раоденобис дасетролат комбинирабули гапантуис спектроскопиис мидгома гамоихенес. Молекуларул донезе микро да нанопластикис гамосахва потонебис гапантуис харчзе хтебота. Сакуабис мумзадебис чрилши тефлони синямдулеши карги недлеули, чемадгенлобит кимиура цлиер мдрадия. Маграм меорем харец арис ромолсет сипртхелит ундамовекидот. Эс арис эртедерти чемиса уарели микропластики сахеоба ромелит ахали дама бинзуребелия да амис шесахеб черджеробит цотарамвиц. Мало что знаем о последствиях этого загрязнения. Сакуабис мумзадебис имитациисас мецнеребит эплонис нацилебс да свадасхва недлеулис самзареулу нивтебс ертманетс ахებდნენ. Ужангави ფოლადი, პლასტიკი, ხე. Თუ ტეფლონის ზედაპირი ძლიერ დაზიანებული იყო 30 წამის მუმზადების დროს საკვებში პლასტიკის 2 მილიონზე მეტი ნაწილაკი გამოიყოფოდა. ცდის საფუძველზე მეცნიერები ერთ მნიშვნელოვან დასკვნამდე მივიდნენ. დაზიანებული ტეფლონის ზედაპირის მქონე ტაფის სარგებლობა არ შეიძლება. თუნდაც მწარმოებელი ირწმუნებოდეს, რომ ზედაპირი უსაფრთხოა. Если производитель уверяет, что речь идет о безопасном покрытии. Магали стабилурубис гамомас марадиул химикат суцодеп. Тумца эс арнишнявс имас, ром ис адамиянис туис усапртхоа. Ту марадиули химикат иткуэнс организмши, органоэбши шеахцэвс, да гровдеба, потенциурат мас шейдлеба уэргопит шедеги мухуэс. Маграм исэв да исэв асэти рискэби шесапасэблэд даматэбэ тюклэвэби эсаджиро. Мэцнэрэби хас усуамэн ром муцэму дроз, муцулоби тюклэвэби арарис ромэлит сакуабис мунзадэбисэс микро да нанопластикис гамопркоас да мис джамптелобазе гавренас шорис уртьерт кавшир сасахавс. Черджеробит тефлонис мцармоэблебс урчевен, зедапири цветис, да сарецхи сашуалебебис мимарт упро мдгради гахадон. Холо асети чурчелис момхмареблебма цветис пирвели нишнебис танаве гадагдеба цесетунда шемоигон. Алексей Горбачев, Юрий Закревский, специально для программы «Детали». Дрони ყოველთვის მეცნიერება კვლევა ხელოვნება არ არის. Ზოგჯერ დროს ადამიანისთვის, ტექნიკისთვის და ელექტროგადამცემი ხაზებისთვის საფრთხის წარმოქმნაც შეუძლია. ერთმა კომპანიამ დრონების საწინააღმდეგო ტექნოლოგია შეიმუშავა, იმით, რაც მასში დასაწყისში ჩადებულ მაღალ იდეებთან არაფრით არის დაკავშირებული. 2013 წელს გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი საჯარო ღონისძიებაზე იყო, რა დროსაც მის თავს ზემოთ დაკიდული დრონი მოულოდნელად მის გვერდით დაეშვა. Машин арапери мохта. Из дрони специалу откачнда, им виштис рам урадхеба меисидос. Маграм инцидентма дроне бис мимарт шиши гамоицуя, им адгилепши садет шейдзребе сапртхис цгару гахтес. Им дрос у пилото сапрени аппарат эбис гамок энебис ахзевеба джеркидев дасацлэши иго. Эшем тхуэва гахта эртерти мизези де дронис гамоченис. Компания ромелиц дроне бис сацина ахмдаго технологии эбши цамхуания. Амжамат де дронс 35 земет куэнэши асобит клиент ихтавс.
У пилоту аппарата с радиусе хширули сигналы быть агмолачен, ромасец чуэни сенсоры бимартас. Которые управляются нашими датчиками. Те дронис клиент и дронис агмосаченат микловис программа сигленепс. Ромелиц усаптхоебис самсахурс аптхилепс родесет сайчо дрон имет сахайро сирцеши имхопеба. Ту дрони ганисат улеба рогорц мавнебели маши система дронис операторис полнаши ехмареба и шем дегац астан пирдапир далапарагеба шейцлеба. Экстремалур мдгомареобаши магалита домистрос клиент таведет шеудзве сахипату дронис гатишу. Чуэн дрон дефендерс вигенебт. Эс арис радио гадамцеми. Машем деграц, сахайро сивцеши, дрони наповня, дрон дефендерс мил мартавт. Вирчев саджиро режимс, да сасхледзе даджарит дрон садам мартвал шори сигналс вцхуэтт. Эксперты биамбобен, ром дроны бисац и неахмдаго индустрия коммерциули дроны бис индустрии с пропорциулат гайзерда. Чем кучердеба технология ромелиц у пилоту аппарата бисаган гуйцавс, ромелиц мнишнолован объектепс дайцавс, сустат имисатвис ром коммерциули дронис индустрия ганвитарэбас ганакцобдес. Дронебис популярный зрдис матебастан эртад муцхулади сивцвис дацвис залисхмелат гайзарда, ромелиц борот мокмедебиствис гансакутребит мимситуэлия. Жули Табу, Андрей Деркач, Сергей Дагатарь, специально для программы «Детали». Соплюет ороле Мадайбхрес, Буки, Кадарченес, Цдилопс. Ахалин дзапсюжетяни пилмис, ан тамашис трейлери арарис. Арамет цхоребис синям дуйлия. Упро зустатки, миси им мимартулебис ромелиц адамьянис дзилиса да сипхизлис ганрыгтан арис дагавширебули. Исту радрос видзинебт, чуэн шромис унарианобазе да шемокмедабит энергиязе пирдапирахтенс гавленес. Холо, мозардебис шемтховаши твинс да момавалши кцевис моделса агалипепс. Продесет саубари дзилис ганрыгсе хэба адамьянс рогорц цэси орджгу патхопен. Торола да бу, эс упират эсобис убрало китхуарарис. Шесад зула чуэн аматуин дзилис ганрыгис мимарт физиологиори ганцхоба гагуачиндес. Холу тават циркадули ритми чуэн джартелобазе. Шейдзлеба гавлене сахтендес. Амастан, оволтуиз дадаби цара. Мелбурднис университетис мецнейреби рамдэни мецлис ганмавлобэши мозардэбис орджгу псиклэвда. Эрти джгупи адрэй дзинэвда. Меореке гуян. Да ай риси гагэба муахэрхэс. Мигабулма монацемебма ачуэна ром извинц буз зирис режимис генарис мидрэк элик цавитви проблемы бис гачанис мэт рисксэ куэмдэ баре бода. Ромасэц чуэн гансазгулот рогорц агрессиэс анц эсэбис даргэвас. Эс изма чуэнэ бэлия ромасэц чуэн клэваши уродгэба суакцэвт. Тумца унда агин ишнос ром мозар дэбши буз эмоциури проблемы бис ганвитарэбис момат эбули риски арга ачинда депрессиэстан шпоттан дам сгавсим дгомарэобис симптомэптан. Ораси Мозардис ганвитарэбис динамика швидицэлс ганмавлобаши изомэбода 12-дан 19 цламдэ. Кцэвити мимартулэбис гарда физиологиуру мхарэц гамоигулиэс. Рамдэнимэ цлис шуалэдит тавис твинис суратэби кэттэбода. Мэцниэрэбма буса да торолас джгупэбс шорис твинис тетри нивтиэрэбэбис структураши гансхвауэба агмоачинэс. Тавис твинис эс нацили ганвитарэбас адамьянис сашуало асакамдэ грдзэлдэба да гамтарис функциас асрулэбс. Мэцниэри Ребека Купери агнишнавс ром джер уцнобия из гансхвауэбэби ромелиц дагур Робистрос агмуачинес рамдене диконьеп шемткомши гавленес ахалгазрдебис сховрепазе. Шемтком кулевас вицлэбт. Ромелиц мимартулия имазером гааргуэт гамувлиндеба туара эс гансхвауэба момаолшит. Тум холут дроис ам монакватистуис арис дамахасиятэбэль. Ис риси агмоченец джерджеробит мовахерхэт. Арис исром мозардэбши, винц гуяни дзирис ганрэгискэн инэцлэбда тэтри нивтиэрэбис зрда упро нэлит эмпит хорцилдэбода. Мозардебис когнитур функциебзе гавлене джерджеробит агмоченили аргопила. Рамденад мнишнелования из ту ромели саатия родесец бу да торола идзинебс. Ам китхозе пасухи джерар арис. Маграм хшират родесец эртиц да меоре цигуйцебс саати сисреби эртца да имаве дроса чуэнебс. Да рогурц агнишнавс купери, зирис укмарисоба рогурц мозардебс шорис ганцхоабис мизези арунда гамоирицхоз. Гунттан эртад муахерхэс гаэргуят ром сагутари циркадури ритмис шегуэбис мцтэлба, шейдзлэба магалита ту харбу, ромэлиц ткуэни дзилис ганрыгиз мконэ адамьянэбистуис ара инклюзиур сазугадоэбаши цхоуробс. Амис мисахцэват гаргуэвли залисхмэва арис саджиро. Магалитат дзилис цин синятлис раодэнобис шезгудва, кэрзот смартфонис синятлис. Умэтас ганвитарэбул куэрганэши дгэс ганрыги тороластвис кэтил сасуруэлэ да сагмаут ара сахарбиэлу амбаттуис, винц гуяни дзинэбс. Ис сацгэс джеркидэв аграрули экономикис дрос игэбс, родэсэц ад
адамьянс адре адгомас ჭირდებოდა. Магалитет зрохис мосацвелат. Зо ქვეყანაში სოციალური ექსპერიმენტები აქტიურად ტარდება, რომლის ფარგლებშიც ადამიანების ცირკადულ რითმს პატივისცემით ეპყრობიან და მათ სწავლასა თუ მუშაობის საშუალებას აძლევენ, როგორც адре, ისე გვიან, მათი ცირკადული ჯგუფების მიხედვით. Беврим сгавсит да чатарда, тумца Австралии смихма. Зоги школа, цлебис михедвит мушавда, маши и отилис цла, да асави нашуадгавис, шемтгомит цла. Монацаме биамбобс имас ром бу мозардеби ром лебит нашуадгавис шемтгом цлашис алубнен умджобес кцевит мдгомаре обашим хопебиен, асеве. Упро магал академиур цармадебеб сахцавен, амит омац тавад ме чуэнис колебис, ам схуаобис гатуалис инебит, мушаобис диди момхревар. Асаве, ცნობილია დიდი კომპანიები, რომლებიც თანამშრომლების განვიქს ცირკადული ритмис გათვალისწინებით ადგენენ, რაც არა მხოლოდ თანამშრომლების კეთილდღეობაზე, არამედ მათ წარმადობაზეც აისახება. Манамდე კი ბუს, რომელიც ტოროლად ცენტრულ სამყაროში ცხოვრობს, მხოლოდ ის დარჩენია, რომ საკუთარი ძილის განრიგის შეცვლას ეცადოს. Საბედნიეროდ ამისთვის საშუალებები არის. Биотехнологи мецнерები ამტკიცებენ, რომ სიბერე განაჩენი არ არის. Ამტკიცებენ, რომ სიბერის პროცესის შენელების გაგებაში მნიშვნელოვნად წინ წაიწეს. Უმეტეს ადამიანს დაბერების უკუქცევა სურს, სულ მცირე შეანელოს მაინც, და მეცნიერები ამისთვის გულმოდგინედ მუშაობენ. Და უკვე უკეთხვდებიან, თუ როგორ და რატომ ვერდებით. Სან-ფრანცისკოში ამ ასაკოვანი ადამიანებისთვის ბინგოს თამაში და გაწოლების სხეულის და გონის ვარჯიშების კარგი ხერხია. Მეცნიერებას რომ შეეძლოს ისეთი რამის შექმნა, რაც გონებისა და ფიზიკური ფორმის შენარჩუნების საშუალებას მოგცემდა, ცხოვრების ბოლომდე შესანიშნავი იქნებოდა. Асаки, ყველაზე განსხვავებულად მოქმედებს. Შეიძლება იმუნური სისტემის დასუსტების სახით გამოვლინდეს ამფება, კოგნიტური ფუნქციების შემცირება, ასევე ძვლისა და კუნთოვანი მასის დაკარგვა. Დაბერება ეს ავტომობილის ჟანგი არ არის. Ეს უბრალოდ დაზიანება არ არის, არამედ პროცესია, რომლის მართვაც შეიძლება. Миси გამართვა შეგიძლიათ. Ერთ-ერთი გაგებით დაბერებას განსაზღვრავენ როგორც პროგრამულ შეცდომას. Დაბერების საწინააღმდეგო მიმართული ბიოტექნოლოგიის დარგში კალიფორნიაში ახლა კვლევების ნამდვილი აღზევება მიმდინარეობს. დარგის ერთ-ერთი ლიდერია BioAge. კომპანია კომპიუტერულ ალგორითმებს იყენებს ადამიანის სისხლის და ქსოვილებს შორის ნიმუშების ძიებისთვის, ვინც ხანგრძლივი და ჯანმრთელი ცხოვრება გამლო. პრობლემის გადაჭრის გასაღებს ეძებენ. Არის ცილა აპელინი, რომელიც ადამიანის სისხლში არის მიმოქცევაში. ვხედავთ, რომ საშუალო ასაკის ადამიანების სისხლში უფრო მაღალი აპელინის დონით, უფრო დიდი ხანი ცხოვრობენ. უკეთესი თოვანი და კოგნიტური ფუნქციებით. BioAge-ის მიერ შემუშავებული პრეპარატი ამჟამად ადამიანზე კლინიკურ ცდებს გადის. კომპანიაში აცხადებენ, რომ ცილა აპელინი კუნთების აღდგენასა და რეგენერაციას უწყობს ხელს. Სინამდვილეში ჩვენ აქ ვებრძვით შეუსაბამობას, სიცოცხლის ხანგრძლივობასა და ჯანმრთელობის მდგომარეობას შორის, ანუ იმას, თუ რამდენად დიდი ხანი ხარ ჯანმრთელი. Მოცემულ დროს უმეტეს განვითარებულ ქვეყნებში 20-წლიანი აცდენა არსებობს. Ეს იყო დეტალები მომავლის სამყაროში ერთ კვირაში შევხვდებით. Დროებით.